დღევანდელი მართველი პარტია ამბობს, რომ 26 ოქტომბერს მოქალაქეებს მარჩევანი უნდა გააკეთონ ომსა და მშვიდობას შორის. ომის შიში არის ძალიან ძლიერი ემოცია და თქვენ, როგორც აი განათლებით ფსიქოლოგი, რამდენად ელით, რომ ამ ომრჩეველთა უმრავლესობა ამ ომის შიშის ძლიერ ემოციას დაძლევს? ეს არის ქართველოსების სტილი, მათი პროპაგანდა ცდილობს დაადრგუნოს ადამიანები მათში გააღვიძოს შიში და ამაზე დაყნობით როგორმე შენარჩუნოს ხელისუფლება. ეხლა მე ვისაც ხვდები და რამდენიმე დღეა აქ იმერეთში ვარ, ბევრი შეხვედრა მქონდა, ადამიანების დიდ უმრავლესობაზე ეს პროპაგანდა არ მოქმედებს. მათ ყველას ესმის, რომ სინამდვილეში არჩევანი არის რუსეთთან დარჩენაში მარტო ქართველოსნების პირობებში თუ ქვეყნის ევროპაში გაწევრიანების არჩევანში. არჩევანი არის ჭაობსა და აღმავლობასა და კეთილდღეობას შორის. ჭაობი არის ქართველოსნება, რუსეთთან იზოლაციაში დარჩენა, კეთილდღეობა და უსაფრთხოება და მშვიდობა არის ევროპა და ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი ხალხის არჩევანის მიხედვით სწორედ ეს უნდა განახორციელოთ, რომ ძალიან სწრაფად ქართველოსნების ხელისუფლებიდან ჩამოშორებისთანავე დავიწყოთ მოლაპარაკებები საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების თაობაზე. მართველი პარტიის წარმომადგენლები ასევე ამბობენ, რომ 26 ოქტომბერს არჩევანია გასაკეთებელი. ერთის მხრივ ფსევდოლიბერალურ ღილებულებებსა და მეორეს მხრივ ეროვნულობაზე, ოჯახს, ერწმენასა და დამოუკიდებლობაზე დაფუძნებულ ფასეულობებს შორის. თუ ეს მართლაც ასეა და თუ მართველ პარტიას არ ავირჩევთ, შესაძლოა ქართველობა წაგვართვან. ასეთ ვითარებაში რატო უნდა გააკეთონ მაინც არჩევანი მოქალაქეებმა ოპოზიციურ პარტიებზე? ხო, სინამდვილეში არჩევანი არის ერთის მხრივ ქართულ ოცნებას, რომელიც არის სწორედ ფარისეული იდეოლოგიის მატარებელი და მეორეს მხრივ ნამდვილ საწუნოებას ქვეყნის იდენტობის შენარჩუნებას შორის. ქვეყნის იდენტობა, ჩვენი ტრადიციების, ჩვენი საუკუნეების განმავლობაში ჩამოყალიბებული გამორჩეული ხასიათის და ჩვენი მართლაც საამაყო წარსულის აღორძინების შესაძლებლობა არის ევროპულ ოჯახში. და რუსეთის იმპერიაში, როდესაც სადაც ჩვენ ვიმყოფებოდით, იქ სწორედ ხდებოდა ტაძრების გადაღება, იქ ხდებოდა სწორედ ჩვენი ეკლესიის დადგუნვა, გააუქმა რუსეთის იმპერიამ პატრიარქის პოსტი ჩვენი ეკლესიის და ეს არის სწორედ რუსული იმპერიული სტილი, რომელიც განხორციელებასაც ქართველოსნება აგძელებს ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ქართველოსნება რეალურად არის რუსული ტიპის ძალა, რომელიც ახორციელებს კრემლის მიერ მიწოდებულ გეგმას. ამიტომ არჩევანი არის ერთის მხრივ ძლიერ სახელმწიფოს შორის, ძლიერ სახელმწიფოს თავისი თვითყოფადობით, თავისი ტრადიციებით, თავისი თითოეული მოქალაქის რწმენით და ეს შეიძლება განხორციელდეს ევროპულ ოჯახში და მეორეს მხრივ ქართული ოცნება, რაც ნიშნავს რუსულ იმპერიაში დაბრუნებას, შესაბამისად ჩვენი სუვერენიტეტის დაკარგვას და შესაბამისად ჩვენი ტრადიციების დაკარგვასაც. ამიტომ მართალი არჩევანი არის ჩვენი ტრადიციების შენარჩუნებასა და დაკარგვას შორის, რომ ტრადიციების შენარჩუნება განხორციელდება ძლიერ ოჯახში. და რუსეთთან პირისპირ დარჩენა კი ნიშნავს ჩვენი სახელმწიფოს დეგრადაციას და ჩვენი ტრადიციების დაკარგვას. ბატონო ბადრი, ჩვენ არაერთი შეუსრულებელი საარჩევნო დაპირება გვახსოვს. ძლიერი საქართველოს დაპირებებს რატო უნდა ვენდოთ? ეს ერთი. და მეორე, კაი, კონკრეტულად გვაინტერესებს თქვენი არჩევის შემთხვევაში, არჩევიდან რომელ წელს შესაძლოა ველოდოთ 1000 ლარიან პენსიას, 200000 სამუშაო ადგილს? როდესაც ადამიანი იძლევა დაპირებას, პირველ რიგში უნდა შევხედოთ, რა არის ამ ადამიანის დაპირების უკან გამოცდილების კუთხით. შეუქმნია თუ არა მას სამუშაო ადგილები, დაუსაქმებია თუ არა ადამიანები ღირსეული ხელფასის პირობებში. და ჩვენ, როდესაც გავცემ დაპირებას ძლიერ საქართველოს, ჩვენს დაპირებებს უკან არის ჩვენს მიერ შექმნილი 50000 სამუშაო ადგილი და
ყველა სამუშაო ადგილი არის ღირსეული ანაზღაურებით. როდესაც ჩვენ საუბრობთ 1000 ლარიან პენსიაზე, ჩვენ თან ხსნით თუ საიდან მოხდება იმ 6 მილიარდის მოპოვება, მოძიება, რაც უზრუნველყოფს 1000 ლარის პენსიის დარიგებას ყველა პენსიონერისთვის. ცხადია, რომ ამ დაპირებას ჩვენ განვახორციელებთ. დაპირების განხორციელება დაიწყება დაუყოვნებლივ, სრულად ის განხორციელდება შემდგომი 4 წლის განმავლობაში, მაგრამ ზრდა დაიწყება დაუყოვნებლივ პენსიების და იმიტომ რომ არსებულ ბიუჯეტშიც, სადაც არის უზარმაზარი კორუფციული ხრელები, ამ ხრელების ამოგმანვის შემთხვევაში ასობით მილიონი ლარი გაჩნდება არსებულ ბიუჯეტის პირობებში კი, პირობებშიც კი. გარდა ამისა, ეკონომიკური ზრდა, ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, რომელსაც ჩვენ აუცილებლად მივახცევთ და მოვიზიდათ 6 მილიარდ პირდაპირ ინვესტიციას ჩვენს ქვეყანაში შემდგომ 4 წლის განმავლობაში, ეს სწორედ უზრუნველყოფს დამატებით შემოსავლებს ჩვენს ბიუჯეტში და ჯამში ჩვენ მოუყრით თავს იმ 6 მილიარდ ლარს, რომელიც გვჭირდება 1000 ლარის პენსიის დასარიგებლად ჩვენი პენსიონერებისათვის, რომელსაც ეყოფა სიდუხჭირეში ცხოვრება, რომელსაც დღევანდელი პენსია წამლის შესაძენადაც არ ყოფნის. ბატონო ბადრი, დღეს ხარაგაულში თქვენი ვიზიტის დროს ხომ არ მიიღეთ რაიმე ისეთი სახის ინფორმაცია, რასაც თქვენ პარლამენტში თქვენი არჩევის შემთხვევაში მოსახლეობის სასიკეთოდ გამოიყენებთ? ეხა მე მინდა გითხრათ, ხარაგაულში ამ მართლაც გამორჩეული სილამაზის მუნიციპალიტეტში არის უზარმაზარი პოტენციალი, ხო? აქ არის არაჩეულებრივი მინერალური წყალი, კურორტი, მინერალური წყლის კურორტი, ნუნისი, ზვარე, რომელიც არის დღეს გაპარტახებული იმის გამო, რომ ჯერთი გზა არ მიდის, ვედა სამცხოვრად ვერ შეასრულეს ეს დაპირებაც კი გზების კუთხით და ნუნისი მაგალითად იქამდე გზა სამცხოვრად დღეს არის ძალიან რთულ მდგომარეობაში, ამავდროულად ზვარეს მინერალური წყალი არის სანაგვეთ ქცეული, აი ესეთ მდგომარეობაშია დღეს ხარაგაული, რომელიც არის უმდიდრესი თავისი ბუნებრივი პოტენციალით და შესაბამისად მე ხარაგაული ვსწორებთ იმას ვპირდები, რომ უზარმაზარი ინვესტიცია, რომელიც საქართველოში შემოვა შემდგომი 4 წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ამ ინვესტიციის ნაწილი მოხმარდება ხარაგაულში უზარმაზარი შესაძლებლობების გამოყენებას, უზარმაზარი პოტენციალის გამოყენებას. აქ არის არაჩვეულებრივი ზონა ასევე შესანიშნავი ჯიშებისთვის, ციცკაცოლი, კაური, ოცხანური საფერე. აქ მითხრეს, რომ არის სრულიად ხელოვნური ბარიერები შექმნილი იმისათვის, რომ ადამიანებმა მიიღონ სახელმწიფო დახმარება, რათა გააშენონ ახალი ვენახები, ხომ? სრულიად ბუნებრივი ბარიერებია შექმნილი. ამ ბარიერებს ყველას, რა თქმა უნდა, მოვაცილებთ და ექნებათ მაქსიმალური ხარდაჭერა ფერმერებს, რომ მათ შეძლონ ამ უნიკალური ჯიშების გაშენება და შესანიშნავი გვინის წარმოება და ბევრი რამ კიდევ შეიძლება, მათ შორის აქ ვიცი, რომ ხარაგაულებს ახსოვთ ჯერ კიდევ ავეჯის წარმოება ადგილობრივი მასალით. არის კიდე ბევრი ისეთი პრობლემა, მართლაც ხელოვნური პრობლემა ხარაგაულებისთვის შექმნე, რომელსაც ძალიან სწრაფად აღმოფხვრით და შესაბამისად ძალიან სწრაფად აისახება ხარაგაულების ცხოვრებაზე სიკეთით ამ ხელისუფლების შრილება და კოალიციური პროერონული პროდასავლური მთავრობის ჩამოყალიბება. მადლობა ბატონო ბადრი. აი პირველი, რასაც გააკეთებთ ახალარჩეულ პარლამენტში? გავაუქმებთ რუსულ კანონს. აი პირველი ნაბიჯი იქნება.